ვუბრუნდებით მარტყოფის საზოგადოებრივ ცენტრში მომხდარ შემთხვევას. ადგილი ჰქონდა სავარაუდოდ აფეთქებას. ვრცელდება ცნობები ყაჩაღობის შესახებ. დაზიანებულია ტექნიკა, ჩამსხვრეულია შუშები. აფეთქებას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ნანო ჩაკვეტაძე იმყოფება ადგილზე. ნანო, როგორც ვიცით, ექსპერტ კრიმინალისტებიც მუშაობენ შემთხვევის ადგილზე. გვითხარი, რა მოხდა, რისი გარკვევა მოახერხა. თეონა, როგორც თქვენ ჩემ უკან კადრში ხედავთ, ტერიტორია მთლიანად ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა მივუახლოვდეთ უშუალოდ ინციდენტის ადგილს, დაბათვალიეროთ ეს ადგილი და მივიღოთ უფრო მეტი ინფორმაცია. შინაგან საქმეთა სამინისტრო ჯერჯერობით ოფიციალურ ინფორმაციას მომხდარის შესახებ არ ავრცელებს, თუმცა ფორმულა მოიპოვა ინფორმაცია, რომ გვიან ღამით მარტყოფის საზოგადოებრივ ცენტრში მოხდა მცირე აფეთქება, რომელსაც, როგორც ჩვენ თქვი, მსხვერპლი არ მოჰყოლია. დაზიანებულია ტექნიკა, დაზიანებულია ბანკომატები. ამ ტერიტორიაზე არის ორი განყოფილება, ერთი ეკუთვნის იუსტიციის სახლს, ხოლო მეორე არის ბანკი. სწორედ ამ ბანკიდან მოხდა სავარაუდოდ დიდი რაოდენობით ფულის გატანა. ამ ინფორმაციას სამწუხაროდ ვერავინ გვიდასტურებს, თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ მოსახლეობას, რომელმაც ის ინფორმაცია იცის, რომელიც ჩვენ გაგიზიარეთ. სავარაუდოდ ადგილი ჰქონდა ყაჩაღობას და აქედან გატანილია დიდი რაოდენობით ფული. არ გიტყვი ნამდვილად. რა ვერსია არსებობს მესმის როზე? არ მოქვს არანაირი ვერსია, სამართალ დამცველები არ ყვებენ. საგამოძიმო მოქმედებები მიმდინარეობს და. ხენა, რას ამბობენ, ვინმე არის დაშავებული? დაშავებულები არ არიან, როგორც ვიცი. მე რომ მოვედი, ესე მითხრა. რა დახრეს? ესე აფეთქდაო რაღაცაო და შუა. ეგ გავიგე, მე სხვერპლი არ ყავს. ხო, დილით რა, ან 4-ზე, ან რაღაცა იმ მაგდებს. ხენა ცხმა გაგიგია? არა, მე სამ მოვედი აქა და აი ესეთი რაღაცა და ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ რამდენიმე საათი. აქ მიმდინარეობს შესაბამისად საგამოძიებო სამუშაოები. ჩვენ, რა თქმა უნდა, მათთან გასაუბრებას ვცადეთ, თუმცა ვერ მივიღეთ ინფორმაცია. შინაგან საქმეთა სამინისტროში ფორმულას რამდენიმე წუთის წინ უთხრეს, რომ გამოძიება დაიწყოს სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით, რაც გულისხმობს სხვისი ქონების განზრახ დაზიანებას. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და უახლოეს დეტალებს აუცილებლად მოგაწყვეტთ.